ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა განათლების მინისტრს პარლამენტში იბარებს. მათ საუბარი სკოლებში ბავშვთა უფასო კვების საკითხზე სურთ. ანა წითლიძის განცხადებით, ამ პრობლემის მოსაგვარებლად მის მიერ შემუშავებული სამოქმედო გეგმა საპარლამენტო ანგარიში გაწერა, რომლის მიხედვითაც სკოლებში პირველიდან მე-11 კლასამდე უფასო კვება ორ ეტაპად უნდა განხორციელდეს. ნაციონალურ მოძრაობაში მიიჩნევენ, რომ პოლიტიკური ნების შემთხვევაში სკოლებში ბავშვთა კვების პროგრამის დაწყება დღესვე შესაძლებელია. ეს არის საპარლამენტო ანგარიში, რომელიც მომზადდა UNDP-თან ერთად და რომელშიც ჩართული იყო არაერთი განათლების ექსპერტი და დარგზე მომუშავე არაერთი მაღალკვალიფიციური სპეციალისტი. ეს ანგარიში არის გაწერილი პროგრამა და ეხება უფასო კვების დანერგვას საჯარო სკოლებში. ავაზობთ ყველაზე ოპტიმალურ ვარიანტს უფასო კვების. ეს არის ეგრეთ წოდებული ლანჩბოქსები სკოლის მოსწავლეებისთვის. უფასო კვების დაფინანსება შესაძლებელია არსებული ბიუჯეტის გათვალისწინებითაც. ამავე თემასთან კავშირებით ჩვენ საქართველოს პარლამენტში ინტერპელაციის წესი დავიბარებთ საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს.